Are samtorbo organizatsia kanonierebisa da samartlis datsvis instituti aqaris umaglesi sabjos 17 katsiani shemadgenlobis mat choris aparatis 6 tanamshomlis lopotaze ertobliwat tsaslas gaumartleblat miichnevs. Bejan Gobadzis tkmit randomime deputati seminarze ojakhis tsevrebtan ertad imqopeba da mivlinebats aqs gaformebuli. Mattan ertada sakartvelos vitsespikeri Murman Dumbadze Gobadze moutsodebs sakhmtsipo auditsa da prokuraturas sheistalos aqaris umaglis sabjoshi dakharjuli tanxebis miznobrioba. Შესაძლებელი იყოს ადამიანები ჩამოსულიყვნენ ვინც ტრენინგს ატარებდა აჯარის უმაღლეს საბჭოში და ჩატარებულიყო ეს ასე თქვა ტრენინგები არა მარტო უმაღლეს საბჭოსათვის არამედ მთელი რეგიონისათვის და არ დახარჯულიყო უამრავი თანხა გამოწერილია დაახლოებით 10-12 ადამიანზე მივლინების ხარჯები ეს ადამიანები წავიდნენ ოჯახის წევრებთან ერთად სამსახურებრივი მანქანებით. Თქვით მიიღოთ მონაწილეობა და უზრუნველყოთ აპარატის წევრების დასწრება. წერია IFS-ის წარმომადგენლის ვლადიმერ კერვალიშვილის მიერ უმაღლესი საბჭოსადმი გაგზავნილ წერილში. Ამავე წერილის თანახმად ანაზღაურდება მხოლოდ დეპუტატების მგზავრობის სასტუმროში განთავსებისა და კვების ხარჯები. Აპარატის 6 თანამშრომლის მივლინების თანხა უმაღლესი საბჭოს ბიუჯეტიდან დაიხარჯება. Უმაღლეს საბჭოში ბეჟან გობაძის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას სიცრუეს უწოდებენ. Ხარჯების ანაზღაურება რაც შეეხება დეპუტატების ხარჯებს ანაზღაურებს მიწვევი მხარე, ხოლო აპარატის თანამშრომლების შესაბამისად უმაღლეს საბჭოს ბიუჯეტიდან მოხდება 3-სამივლინო ხარჯების ანაზღაურება პრეზიდენტის ბრძანებულების შესაბამისად. ბატონი მურმანთან დაკავშირებით თავად მიწვევა მხარემ IFS ანუ ამ საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოაგზავნა დღის წესრიგი, სადაც ბატონი მურმან დუმბაძე როგორც პარლამენტის ვიცესპიკერი გახლავთ მომხსენებელი ერთ-ერთ საკითხთან დაკავშირებით და შესაბამისად ჩვენა მგონი არ ვართ ადრესატი პარლამენტის წევრთან დაკავშირებით რაიმე კომენტარი გავაკეთოთ. Მიუხედავად იმისა, რომ დღეს აჭარის უმაღლეს საბჭოში დეპუტატთა კაბინეტის უმეტესობა დაკეტილი იყო და თანამშრომლების სიმცირე შეიმჩნეოდა, გელა ღოღობერძე ინფორმაციას პარალიზების შესახებ არადასტურებს. 21 დეპუტატი არ წასულა, თითოეულ დეპუტატს ევალება, რომ მოსახლეობაზე ზრუნვა, ზოგადად როგორც აჭარის ტერიტორიაზე, ასე მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე. Ასე რომ ყურადღებას რაც შეეხება კონკრეტული საკითხთან დაკავშირებით შეიძლება რომ მე როგორც იურისტმა კონსულტაცია გაუწიო თუ კი იქნება ზემდგომი ანუ დეპუტატის ასე თქვა ჩართულობიდან გამომდინარე ან თავი დეპუტატები გაცემენ ასოს არის ფრაქციები მუშაობენ ჩვეულებრივ რეჟიმში. დოკუმენტის თანახმად დეპუტატების გამგზავრების ცხოვრების ხარჯებს ორგანიზაცია ანაზღაურებს. უმაღლესი საბჭოს ინფორმაციით კი ოჯახის წევრების ხარჯები დეპუტატებმა პირადად დაფარეს.